Sadlebit, Mogesadlebit, Levan Meravishvili, Mirza Modebadze, Gheorghe Kakhirda, Emzar, Uyghlishvili. Kosori chamqvali. Rogor arvatsade, rogor viveselbe, verts gai. Sul aekhlakha, pirdapir, Svanetidan armoshtnen, tsmen studiashi meres, Estafoni gamoiares, mere, ra vitsi, moiares teli imereti da Marto imereți. Evri iară. Sanam moi blidnen qualaperts sakartveloshi. Tekstikits ki agar gvasos. Ara khuda. Marto gilotsat qualas gushin do dgesastavus lomisobas. Lomisobas. Ai khare. Ek movilotset gushin pravas dagvasos truliat sakartvelo da teli eri. Gagaamtsnos. Da agnishnot kho anu rato viqavit ekha ikit lomisobaze, itoro ase tvkat ori tazari ari lomisi sakhelobis. Erti ცნობილი მლეთაში, რომელიც ვიცი და მეორე არის, ესე იგი თუთისანება თავის აგვარეულო კარმიდამოში აშენეს დიდი სამონასტრო კომპლექსი. რა თქმა უნდა. კი ბატონო, ეს მეუფე სტეფანეს ეპარქიაშია და ესეთი, ასე თქვა, რეგიონალური დღესასწაულია და ყველანი ჩავდივართ ხოლმე ლომისობას იქ ვესრებით და მოგვიწია მოკლედ იქ. კი ბატონო, მოსტოპური სახელი. სოფელი ჩხუმი, ესეთი თუ ვინმეს. ლამაზი საფარია ნამდვილად. იჩხუმეთ ესე იქ. კი ბატონო. და ისტორიების გადაგხვდა და მოკლედ აი. ო, ისტორიები თუ გადაგხვდა, შეგიძლიათ მოყვეთ ისეთ რაც მოსაპოლია. კი ბატონო. რაც არ არის ის მოყვეთ. იჩხუმეთ თუ იჩხუმეთ, მაგრამ თქვენ ისტორიები ორი გაგიწერეთ. მოდი პოზიტივით დავიწყოთ. დილა, იმიტომ რომ გადაცემის ფორმატი ესეთია პირველი ქსელი. მოგესალმებით. Titueul Kuengans, Gansa Gutrebit, Patricemul Tamponeps, Chuen Saporil, Urebels, Lamazda, pozitivul Gresgi Surwept, dar au izgot eseti, eseti gușindeli, ce nu-i tauga da sau. Ați mohta, dar meri patara, ca drepsați gaușe. Vi ca uitare ce au lebru, Adilas, Lomisobaze, Zasuli, Lechumși, Sadac, Madloba Upals, Erta ce uzelita, Meupes, eseti cu Adgun ce uertita. Ești ceavotare, ciroa, anu vigalobet, ciueni patarea, ciueni lișe vitanet, mogdzale, buli, gușini, da, vesel, sau și es, pice, bis inițiativa, i-o dar ați hari au bit, ești vanet. Ike da nu cu Levan Maguihuana, Gheorghi da Levan, cu e tradițiul, ați samit el, e soldadian, cu el lomisobas, meda emzari. Irul a ce uertit, da, Aguihuana zemot. Soanet vase, soanet vase, zahia sau sa tu ramuhta, e hamer, si inga, ca trebuie sa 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 Ahda, gada, gada, e smoagiri, da, gada, odsuidit, gitara, nahe, gada. Au, e gitara! Da, gada, asgeși, va. Au, bas, da, e bil, da, gena, hađe, no, e se gira. Gada, ucit, mereu, cu ești, va, ești, da, ucit, odi. Au, gitara, gada, ucit. Me megona, gada, orda, sama, sunt orgoli, gada, ucit. Ara, e gitara, scaid, gada, ucit, gada, ucit. Sami, gada, ucit, gada, ucit, gada, ucit, cargia, ra. Da, amosul zruara vine și parcă. Da, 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 amosul. Ico, ara moment. Ești tot mamă. Da, da, gamsoanebuli vicebi. Da, da, ყველა. Ვინ დავჭით, ისე ვიცინოდით, რომ ვეღარც ვეხმარებით. აქედან მივდიოდით მე ქუთაისში რა, რესტორანში. შესაბამისად ეს დასაცველი არა გვაქვს რა, ეს სველები რას ვიზავდით, ხო და ჩემ ტყვეებზე უნდა დაგპატიჟოთ აუცილებლად. ჩავედი მამაოს ვეს მამაოსთან მივედით მამა დავით მამა დავითთან რაღაც მამა ვეს ამბავი გვაქვს და გამოგვიტანა რაღაც დასაცმელი აჰა ჩაგვაცვა რომ ქუთაისამდე რაღაცნაირად მივსულიყავით რამე ჩაგვიწ ძლივს მიუსწარით რაღაც მაღაზიას უცფათ შევიმოსეთ აჰა ის დააბრუნეთ დასაცმელი თუ შეიტყაფა იქ ჩასასვლელები მადლი მადლი დასაცმელი ყველაფერი წამოიღეს ყველაფერი კი ვახ რა კარგი ო კარგია შეულაცივი იქნებოდა ტბა რა ეს ამურ ნუ ცოტა მოგინდა მოგზაურობა როგორც ვატყო აი თავ გადასავლების გარეშე არ არის ხოლმე იქიდან ჩამოვედით მერე ზუბრან მოკლედ ისე ვაი ჩემი ძმების დიდი სიყვარულით რა ვინ ჩვენს უგვაქრო ერთმანეთს რაღაცნაირად ოღონდ ვინმე გაგვახარებინე რა ესეთი ტრადიცია გვაქვს ოჯახის წევრებიდან მოდის და ლევანმა გამოხატა რომ ბიჭო ვინმე ხო არ გავახაროთო რა ვატყობნას იქ რესტორანში უკვე აზრს ვეღარ ხედავ რა უკვე ყველა ესე ვთქვა შეზარხოს და დათვრა და დაშლის დროა
dili tvicit ro ak unda movidet. Da me tskvite qurebi metki gzat bicho. Etki itqo da postalioni qo ar gavakhuro gavakharto da. Ara. Ne qo tsavidet. Bichema kitqo es khvale seti sakme guakta modi tsavidet, mara mains. Magito ar vart eset. Ar formash. Inshallah lamazman. Tsavidet. Tavisi galitsi moklet. Palitsi tsavidet. E batono mamide chemis ojakhshi bidza chemis dabadebis dge iqo erti kuris tsin da gavakhare. Ai ojakhi gavakhare. Saat nakhvari 2 saat ik. Vijuk-juket imerulat, coalicii se Da, Abadoki asta n-a cavșirevit mi-a dat, tot am lamazit, alian, argi istorit, romlis, ce s-a hebat, fi s-a obrept, au țile vlad, ramohta, rogor bohta, et care obza notra. Ibatono. Hrobeliș. Nu, es. Es sau țari am bau, este daic, ora, piru elixi. Madloba Gmerts, madloba ჩვენს მოძღვრებს, mama Shalva, Kekelias, mama Shalva, Chikaidze, da, Kidev, ჩვენ დაძრის მამებს, ვინც ამ საოცარი ჩვენი გასული ტიტულის ორგანიზება შეძლეს, და ღმერთმა ხელი მოგვიმართა ამაში, სამწუხაროდ დღეს ვერ შეძლეს მოსვლა, არა და უნდა ყოფილიყვნენ და მათ ესაუბრა, ბევრად კარგად მოყვებოდა ამ ამბავს და ჩვენც. Ვერცხა შეუნდოთ. წირვას აღავდნენ საპატიებიზეს. კი, ანუ რა თქმა უნდა და შევეცდები ჩვენ ჩვენი ესე ვთქვათ შტაბეშდილებები გაგიზიაროთ. Მოკლედ რიცხვებში თქვენ და მეხმარეთ ვიჭებო ხა. Არა უშო, ზიტყვი არ ამის, ორი კვირის წინ ვიყავით ამ ზღაპრულ თარეში. Პირველად ყველანი კაბადოკიაში გავედით ვაკის მაცხოვრის ფერიცვალების აწრიდან დილის 5 საათზე ესეთი კომფორტული ავტობუსით და სამარშრუტო ტაქსით 69 კაცი დავიძარით დიდი კაბადოკიის. აჰა. დილას გამთენისას. მერე მერე. ეს ჩვენ ერთი მრევლი ვართ. Ოჯახის წევრები ვიცვართ თითქმის ყველანი. Ნუ 1-2 ახალბედაც იყო. Da, როგორ გაგრძელდებოდა ეს გზა, კი იცით ახლა სულ. გასაგებია, მივედით უკვე, ჩათვალეთ, მივედით კაბადოკიაში. გიტარა ყოლა, რას მთავარი. Აი, აქ რა მოხდა, მთავარი რაც არის. Არა, აქ რა მოხდა ის, მე ვთქვა, აქ მოხდა რამოდენიმე ბევრი ამბავი და განსაკუთრებულად ის, რომ ჩვენი საყვარელი ტაძრის მრევლს ჯვარი დაწერეს ჩვენმა მამებმა, ჩვენ ესე ვთქვა, ვიგალობეთ პირდაპირ კაბადოკიაში და მარკარია და ეს პირდაპირ ჩვენთან ეს იყო თავარი ამბავი ესე იგი ამ ზაბრული მოგზაურობა გვირგვინი ასე ვთქვათ ხო ნუ აზრიც ეგ იყო რა აზრი გასვლის მიზანი და რა ვიცი მადლობა ღმერთს ყველაფერი კა ნუ საერთოდ ეს ჩვენი მოგზაურობა ემოციებით ავსე იყო რა ხან ფესვებს საუბრობდით რომ 16 საათი ავტობუსით მოგვიწია გზაში მოგზაურობა კი იყო დამღლელი მაგრამ იმ ხელა ემოციები მივიღეთ რა საბარად აი ყოველას ურჩევ რომ ვინც არ არის კაბადოკიაში ნამყოფი აუცილებლად გადადეთ საფრანგეთი იტალია აფერძნეთ წადით კაბადოკია მოინახულეთ რა ეს არის საოცრება ეგეც საოცრება სავის ალბათ მერვე საოცრება არის და რატო არ შეყავთ არ ვიცი იმიტომ რომ შეიყვანონ მერვე საოცრებაში იქ მერე მართმადებლური სიღმეები მიდის კიდე ქვევით მიწის ქვეშაც კიდე ჩვენ ნახეთ ქალაქი სადაც კი ბატონო კილომეტრი 4 კილომეტრზე 8 მეტრი სიღრმეში წარმოიდგინე მთელი ქალაქი ქალაქებია გაშენებული და საოცარი ადგილებია. საოცარ ამის ამბობს ლევანი და ეხა ვიხსენებთ რა. ელეო ფიზლდები. ყველაზე დიდი საოცრება რაც არის ხა კაბადოკიის ესე ვთქვათ ტურს უკეთებთ პიარს რა იმედია ამ ტურისტული კომპანიების წარმოდგლები საჩუქარს გაგვიკეთებენ და მეორე და დავამზია. ანუ იმის მაგინო პირველი რაც აუცილებლად უნდა ნახო და საოცრება პირველი საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე პირველი საუკუნის ქალაქები როგორ ლევანმა თქვა მიწის ქვეშ ოღონ ერთი კი არა 36 ქალაქია მიწის ქვეშ და ეს არის 8 სართულიანი ქალაქები ჩვენ ვიყავით 4 სართულზე ვიყავით ჩასული მიწის ქვეშ ანუ ეს ქალაქები როგორ შეიქმნა საცხოვრებლად იყო გაკეთებული პირველ საუკუნეს ჩვენ წელთაღრიცხვამდე და მერე უკვე როცა ქრისტიანებს დევნიდნენ
სამალავებად იყენებ და იქ ცხოვრობდნენ რა და ის აუცარია ეს ერთ-ერთი არა ეს უნდა ნახოთ მართლა უძვირფასესი რამე კიდე უამრავი ესე ვთქვათ თითქმის ყოველ 5 მეტრში აი ამ რელიეფიც ისეთი აქვს რომ კაი გამქვაბულებია რა სადაც სულ ტაძრებია სულ მოხატულია ყველა ხალხი უნებრივია ვულკანური წარმოშობის არის ყველაფერი რა და ეხა ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი გვიყვარს და ნუ ვაფასებ და აი დავით გარეჯის კომპლექსი პირობითად ვარძია ვარძია მაგრამ აი გეუნებით კიდე სხვა რაღაცა ხალხი 1000 დიდი ვარძია რომ წარმოიგინოთ რაღაც ემოციები ზღვაი მიწის ქვეშაც არის ყველგან მუზეუმიანი მთელი კაბადოკია ასე ვთქვათ რა ყველგან რაღაც მონასტერი ეკლესია მონასტერში დაუშვათ რამე წინააღმდეგობა ხომ არ არის რომ აი ქართულად აღევლინოს ირვალოცვა რა რამე ესეთი მსგავს რაღაცები არა ირვალოცვის უფლებას არ გვაძლევენ ეს სამწყაროთ ახლა ვერ შევძელით უბრალოდ ვერ შევძელით ჯვრის წერა კი კი ნუ იქ არის რაღაცა ის ხო ნიუანსები აძრები მიტოვებული სადაც აი ქურთხევა მაინც უნდა აიყო რა აი კი ბატონო რა საღები და მაგრამ ეს ღვთისწყალობით ნელელა ნელელა მე მგონი ეგეც საბა კიდე ყველაზე საინტერესო ისო გამახსენდა ლევან შენს ბიჭებო თქვენს დამეხმარეთ ერთ-ერთი ქართული ხო ქართველი დედოფლის გურჯი გურჯი ხათუნის კი ბატონო წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ერთ-ერთი ტაძარი წმინდა გიორგის დაფინანსებული რა ეტყობა გათხოვდა წარწერა არის იქ ერთ-ერთი ბატონო მეუღლეზე წარწერა არის წარწერა არის ხო და ესე ისტორიკოსები ესე განმარტავენ რომ მისი აშენებული არის ეს წმინდა გიორგის სახელობის ესე ბევრი დაძრები მეუღლე ყავდა მუსლიმანი მაგრამ ისე უყვარდა რომ ნუ ამა ქრისტიანობა ბოლომდე ესე ვთქვა ხო ანუ ჩუმად მაინც ეთყობა კი იქ ხატებშიც გამოსახული იყო ხო გვირგვინის გარეშე და 40 სებასტიანელი მოწამის ტბა ვნახეთ სადაც აწერა და რამდენი რამე არ ვიცით ჩვენი ისტორია არა არა ეს ისტორია ვიცით ძაცნობელია კიდე ციგნის ასეთვისე გაზრებული კი რამდენი არ ვიცით ჩვენ რამდენი ქართველი მოღვაწეობდა რომის სახელი და გვარი არ ვიცით და მაგარ მებს აკეთებდა, მაგრამ ნუ ადრე თუ გვენ ყველაფერი გასაგები გახდება. მანამდე ერთი სიმღერა ხომ არ ვიმღეროთ ექსპრომტად უფრო მთლიანად ჩათვალეთ, რომ ახლა ახალი ამოსულები ხართ ამ წვანე ტბიდან. შრევით. ვითომ ის გიტარიდან არ გადავალთ. კაბადოკის ამბები ხო იქ რომელმაც კაბადოკეში დაიწერა. აწყვილი შემოგვიერთდება. აუცილებლად. ჩვენთან ერთად იქნება თუ ჩვენ რო კაბადოკში. ნახოთ აი სიმღერის ნი. როგორ მოიწევ. რომ ამავის არის რომ იქ ისეთი ქორწილი მოვაწყეთ იქ ისეთი. ნაბი დიმიშე როგორია რო ეს კადრები იქნება ალბათ კადრები იქნება და კი ბევრამ ეს კადრები ერთმა მაგარი შეიძლება არაფერზე გვგორებაში ვიყავ ის ამწუხაროდ იმ მომენტში და კი არა ეს შემოგვიერთებენ ერთად უბრალოდ ვერ დავეტევით მაგრამ ჩვენ აი ეს სიმღერით მოვეფეროთ კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს და მასინ ნეფე დედოფალი რახამ შემოგვიერთება ჩვენი საყვარელი მეგობრები გმირები ამ მოგზაურობის აა ესეთი სასიყვარულო ისევ იმერეთში ვიყო თაკაკი წერეთელი ამე რომელი კი ბატონო იმედია ტექსტი აღარ შეგვეშლება წარმოიდგინე და რა ცოცხალ ეთერს ყოველ როგორ გნებოდა მოკლედ სიყვარული ძენი დედოფალი სიძი სიყვარულში და პირიქით და პირიქით რა თქმა უნდა სა Abadu Maharaj
ჩემო კარგო, ჩემო შენიერო. სუ არ მოვალ ქვეყანას ერო, შენო არ გვეგულებო ერო. ჩემო კარგო, ჩემო შენიერო. ჩემო კარგო, გამოყოლილია გამოყოლილია პატარა გოგო სიყვარული ხო ხერაზნელია ოკეი რაღაცა ისეთ კარგი მაგრამ და ჩვენ მაშინ ერთი ფონური მუსიკა გამიკეთეთ და ჩვენ შემო ორი ოზი რომ მოუყვეთ არ შემო ლენ კი კი მოყევი ერთი ჯერ რაღაცა თუ ისეთ კურიოზი ხო ეხლა რაც გვახსენდება ლევან ანუ საოცარი საღამოები იყო ხუთი დღე გავატარეთ ძირთად 4 საღამო დანარჩენი ნუ გზაში. ამ თურქეთში რა, ხო გვინდა რომ გავეცნოთ. ორი ქალაქი იყო, სადაც დაუბინავდით, ერზინჯანი და ერზინჯანი და კიდე ჯანი არა. მაგან მოხდა ხო ის კურიოზი მოკლედ. უბრალოდ ჯანი. ხო და ნუ ხო გვინდა ჯერ დალევა გვინდა ხა. ანუ ცოტა რაღაც ზარხოშისთვის რო რაღაცა მინიმალური ალკოჰოლი მივიღოთ. იქ არ არის. თურქული დონერი ქაბაბი რაღაცა შაურმა ხონა გასინჯო და ვეძებ მოკლედ, ვეძებ. ხამი გვიანი ერთ ადგილას ამის 12 საათი იკეთება უკვე და არ შევარდით. ეგერაცა შენ უფრო სტრაფ-სტრაფად ხვები კაი. შეუკვეთეს, მოკლედ ჯერ ხო გაფართოებული თვალები მიყურებს გამი და აი შაურმები მოძიტან ხო მალი. ზურ აი მართლა ხმლებივით რა და უცებ მომივიდა მუზა და დაუცხე ჩმაკრი ვეგანი. ჩაკრულოს ღერი საშაურმებში. რას მე. აი არა ნუ ბრძოლა უნდა და ეხა იმ ახელა შაურმა და ბრძოლა. აი ესე აი რაღაცა. ხან ხო ხმალეულ. ესე ერთო. აი ერთი წავით მოისაბა მოусმინოთ როგორი მღერეთ ნახოთ. როგორები წავით. მანჯე პირველი ხმაზე ვართ. ოკეი, ზარშეკე, დაწვა. და ანუ აღარ გა. ესე იგი, სად არ მომისმენია ჩაკრულო კოსმოსშიც კი არის, გასაუბრო საშაურმეში თუ. პირველად ოცი. მალიავლესოთ გათვალებო ხდა ეგეც უნდა გიქო, ფაქტია ფესოში გიქო. აი ხარ.